საგარეო საქმეთა მინისტრის საფრანგეთში საქართველოს უკვეყოფილი ელჩის განცხადებას და გადაწყვეტილებას თანამდებობის დატოვების შესახებ მწვავე დაკრიტიკებს და ილია დარჩიაშვილისთვის ეს ნაბიჯი შეურაცხმყოფელია. გოჩა ჯავახიშვილის გადაწყვეტილებას გამოეხმაურა ვიცე-პრემიერი და კულტურის მინისტრი თეა წულუკიანიც იმ ფონზე, როდესაც საფრანგეთის საკანონმდებლო ორგანოს ქვედა პალატას გამჭვირვალობის შესახებ კანონის გაცილებით მკაცრი ვერსია უკვე მიღებული აქვს. დიპლომატის პოზიცია საპარლამენტო უმრავლესობისთვის იუმორნარევი შეფასებების გაკეთების საფუძველია. ამ განცხადებით გოჩა ჯავახიშვილმა ნებსით თუ უნებლიათ შეურაცხყოფა მიაყენა როგორც სახელმწიფოს ისე უწყებას, რომელშიც მრავალი წელი იმსახურა, აგრეთვე თითოეულ ღირსეულ დიპლომატს, რომელიც ერთგულად ემსახურება ქართული სახელმწიფოს ინტერესებს. გოჩა ჯავახიშვილი უმაღლესი პოზიციიდან ელჩის რანგში წარმოადგენდა ჩვენს ქვეყანას ერთ-ერთ წამყვან ევროპულ სახელმწიფოში და ყველაზე კარგად უნდა უწყოდეს, რა ძალისხმევა გავწიეთ ამ პერიოდში საქართველოს ევროპული მომავლის უზრუნველსაყოფად. საქართველოს დიპლომატიური სამსახური ყოველთვის იდგა და დგას მოწოდების სიმაღლეზე და სრულად აცნობიერებს საკუთარ პასუხისმგებლობას ქვეყნის წინაშე. ჩვენი უწყების თანამშრომლებმა განუზომელი წვლილი შეიტანეს საქართველოს ევროპული მომავლის შეუქცევადობაში და აუცილებლად მიიყვანენ ბოლომდე ევროკავშირში ინტეგრაციის საქმეს. გოჩა ჯავახიშვილმა კი სამწუხაროდ ამ საქმეში მონაწილეობის შანსი საკუთარი გადაწყვეტილებით გაუშვა ხელიდან. ასეთი საქციელებით ვერ ხდებიან ლევან მიქელაძეები, აქ თვით ანალოგიაც კი მკრეხელობა წუხარ და ვგმობ ამ საქციელს და მრცხვენია, რომ მშრომელი სერიოზული ადამიანი თავს უფლებას აძლევს საკუთარი თავი ზეზვაზე უფრო დიდ ევროპელად გამოაცხადოს და საკუთარ სახელმწიფოს თითი დაუქნიოს. ფეხი რამეს არ წამოკრათ ამ ერთმანეთთან შეჯიბრსა და რბოლაში, ერთმანეთთან, რადგან მე ჩვენ და ჩვენნაირებს შეჯიბრი ვთვლით, რომ არ გვჭირდება, ჩვენ სხვა გამოწვევები გვაქვს, ჩვენ ვხედავთ, რომ მრავალ საფრთხეს ერთდროულად მოუცლია საქართველოსთვის და ეს საფრთხეები ყველა მხრიდან მომდინარეობს. თქვენ კი ცხოვრობთ მავნებლურ ილუზიაში და ამტკიცებთ, რომ ზოგ საფრთხეზე სახელმწიფომ თვალი უნდა დახუჭოს და ამ ელჩივით მოიქცეს, რადგან შეგვაქებენ, ეს ჩვენი არჩევანი არ არის, ჩვენი გზა უფრო რთულია, ამ რთულ გზაზე სიარული დამღლელია ზოგიერთისთვის, როგორც ჩანს, ვაიმას, ვინც დაიღლება და ვუიმას, ვისაც დაავალებენ, აბა დაღლის დროა ქვეყნის სამსახურს განუდექიო. დიპლომატი და ჯარისკაცი ერთი და იგივე პროფესია, ნამდვილი დიპლომატი იმ იარაღს, რომელიც მისცეს, ქვეყნის წინააღმდეგ არ ატრიალებს.